ქუთაისი არის დიდი წინააღმდეგობის ქალაქი და დიდი ტრადიციის, დიდი ინტელექტის, დიდი სამოქალაქო თვითშეგნების ქალაქი და ამას ის აჩვენებდა ყოველთვის. ქუთაისი არა მარტო ამ მოძრაობაში, ზოგადად, ასე ვთქვათ, საზოგადოების შეგნების შენებაში, ვთქვათ, მისი წარმოდგენების შექმნაში ძალიან დიდი წვლილით არის წარმოდგენილი. ამ შემთხვევაში მე ვაკვირდები, ჯერჯერობით ვერ ჩავედი, მაგრამ ვაპირებ აუცილებლად რომ ჩავიდე ქუთაისის პროტესტზეც. ძალიან მაგარია რომ ამდენი ხანი ქუთაისში პროტესტი მიმდინარეობს, ეს ხშირად არ ხდება და ხდება გარდამტეხ მომენტებში. მე როცა დავინახე ქუთაისში რომ დიდი პროტესტი დაიწყო, მაშინ მივხვდი რომ ეს რაღაც განსაკუთრებული შემთხვევა და არ არის ის შემთხვევები, რაც ყოფილა აქამდე, ვთქვათ, და ის პროტესტები, რაც ყოფილა აქამდე. იმიტომ რომ ქუთაისი როცა დგება პროტესტში, ის არის პრინციპული და დგას ბოლომდე. და ძალიან ამაყი ვარ ჩემი ქალაქით და ძალიან მიყვარს და ძალიან მიხარია რომ თბილისშიც ვიკრიბებით ქუთაისელები და იმედია რომ ქუთაისშიც მალე ჩავალ რომ აქცია შევიდეთ.